Gazis tarifi 10% დაჭერაში ციაფთება ინფორმაცია შეფესეს ოკარ ჯორჯი აჭარის იურისტი შალა ფხალაძე ადასტურებს, თუმცა კომპანია ამ დროისთვის კვლავ ვერ აკონკრეტებს გათანაბრდება თუ არა რეგიონში მოქმედი განსხვავებული ტარიფი. ამჟამად აჭარის მოსახლეობის ნაწილი 50 ნაწილი კი 60 თეთრიანი ტარიფით სარგებლობს. Gazis გადასახადის გაიაფება არ ეხება იურიდიულ პირებს. მეწარმე ფრიდონ მორთულაძე აღნიშნავს, რომ გადაწყვეტილება უსამართლოა. მისი თქმით, ქვეყანაში ბიზნესის ხელშეწყობის მიზნით ბუნებრივ აირზე ტარიფი მეწარმეთათვისაც უნდა გაიაფებულიყო. შეგახსენებთ, იურიდიული პირები დღეისათვის მოსახლეობასთან შედარებით 30%-ით მეტ გადასახადს იხდიან. თვეში, ბოლო თვეში განვითარებულ მოვლენებზე ძირითადად გავაკეთებ მოკლე მოხსენებას და რომლებიც ისევე რეგიონების ინფრასტრუქტურის არჩევითი პროცესები ჩენ. ამ მხრივ ყველაფერს შევასრულებთ. ტარიფები იცით, რომ დენზე და გაზე უფრო მეტი სურვილია, 10%-ით მოახერხებთ ხოლოდ გაიაფება. ბუნებრივი არის ტრანსპორტერების ფასის შემცირების გამო შესაძლებელი გახდა ფასების შემცირება, ოღონდ ეს ეხება მხოლოდ და მხოლოდ მოსახლეობას, ანუ კომერციული სექტორი ამ შემთხვევაში არ ეგოლისხმება. შესაბამისად, ფასი მცირდება მარტის თვიდან 5 თეთრით, ანუ აპრილის თვიდან მოსახლეობა იგრძნობს, რომ ბუნებრივ აირზე შემცირებულ ფასს. შესაბამისად, იქნება გადახდილი 5 თეთრით ნაკლები, ვიდრე დღემდე იქნება მოსახლეობა ფასს ამ ბუნებრივი აირის ღირებულების. კარგი იქნება, თუ საერთოდ ერთ პირობებში მაინც ჩავდგებოდეთ შეღავაჩი თუ არა კერძო სექტორთან მარტებაში. რაც რა თქმა უნდა, გარკვეულ შედეგს შეიტანდა მზა პროდუქციის ფასის ჩამოყალიბებაში და სრულყოფისას.